Традициულად ფიცხებთ გაგრით და მზიანი ამინდით. 23 გრადუსი არის დღეს გაგრაში. სოხუმშიც 23 გრადუსია ნავარაუდები. ასევე მზე გვაქვს. ძალიან მიხარია ზუგდიდში 25 გრადუსამდე აიწევს ტემპერატურა. ესტიაში კი 16 გრადუსამდე გაცხება ამინდი. ასევე მზიანი. ჩვენ სპოტში კი 24 გრადუსია ნავარაუდები. ძალიან მიყვარს. მზე არის ყველგან. Batum's Katkataşı ki 23 gradusi adres navara udebi. Çünkü zozur geçi 25 gradusande aitsev temperatura. Kutaiso çveno 25 gradusi. Ambro laurşı ki 23 mziani. Ახალ ციხეში მზიანი 21 გრადუსი გვაქვს. დედა როგორ მიხარია მზე მიყვარს. ხორჯომში კი 18 გრადუსამდე აიწევს ტემპერატურა. ჩვენს ბაკურიანში 16 გრადუსია ნავარაუდები. სინოპტიკოსებმა კი გორში გვითხრეს, რომ 22 გრადუსი იქნებოდა. ცხინვალშიც 20 გრადუსია. ასევე მზიანი. სტეფან წმინდაში 15 გრადუსი გვაქვს დღეს. ასევე დღეს გვექნება 10 გრადუსი. ყველაზე ციმბუდაურში. მაგრამ მზიანი. თელავში 21. რუსთავში 25. აბა და ჩვენს თბილისში 23. 23. უმეტესად მზიანი ამინდია. გამარჯობა. არის მზიანი და თბილი. ესეც კადრები სატელევიზიო ანციდან პირდაპირ ეთერში ტელემაყურებელი ხატვა ძალიან კარგად ხედავს თუ როგორი ამინდი არის ამ წუთებში.